შეხვედრა დევნილებთან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია აეროდრომის დასახლებაში კომპაქტურად ჩასახლებულ ოჯახებს შეხვდა. იძულებით გადაადგილებულ პირებს ყოლბაიამ სააღდრომო საჩუქრები გადასცა და აღდრომის ბრწყინვალე დღესასწაული წინასწარ მიულოცა. მე ვისარგებლე დღევანდელი დღით რა ჩვენმა ზოგიერთმა სამინისტრომ რაღაც პატარა ვთქვათ საჩუქარი მოუმზადა აქ მცხოვრებ და სხვა დევნილებს. მე ვისარგებლე ამ შემთხვევით და მოვედი მათთან შესახვედრად. მინდოდა მენახა როგორ ცხოვრობენ, მით უმეტეს ვიცი რომ ამ სახლში მცხოვრებთა დევნილებს აქ პრობლემა განსახლების, იმდაგვარად რომ არ არის დაკანონებული ეს ბინა, ისინი ელოდებიან ალტერნატიულ ფარს. ჩვენ ველოდით ამ საჩუქრებს, ვინაიდან აფხაზეთის მთავრობა არასოდეს უყურადღებოდ არასოდეს არ ტყვეებს, არც ჩვენს ოჯახებს, არც ჩვენს ბავშვებს, ყოველთვის მოაქვთ საჩუქრები და ყოველთვის ყველა ნებისმიერ გამოხმაურებაზე, ნებისმიერ ჩვენს თხოვნაზე ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან და ყველანაირად ცდილობენ, რომ შეგვიქმნან კომფორტული მდგომარეობა.